Salomit მეგობრებო F90-ის ბამპერი გვაქვს მდგომარეობას განახებ. ეს მდგომარეობა აქვს, მოკლედ ლაკი გწრება. ეს გვაქვს გასასუფთავებელი, გასაწყობებელი, იმიტომ რომ ასეთ პრობლემის ქვეშ არის. ლაკიც ეს მარტივად მოყვება. ფიქრობ რომ ალბათ კერხერზე არ ქონათ გარეცხილი, თორე ალბათ ბევრად ესე სვაძრებოდა და ბევრად თავისუფლად რა ეს მოყვება. ხნება მოკლედ სულ ესეთი ძიმეებით ამას გავასუფთავებთ ახლა თავიდან ბოლომდე ალბათ სავარაუდოდ ამ გრუნტის მოხსნას მომიწევს ενώ ქვეშ არ ვიცი რა ხდება რომ მე მომავალში ანალოგიური პრობლემა არ დაემართოს ჯერჯერობით ამ ეტაპზე ვარ და მე დანარჩენს გადავიღებ განახებ დაწვრილებით როგორ მივიწევით წინ ვედ ვატყავებთ ამ ბამპერს დილიდან ფაქტიურად შკურკარგო გიგია და არც აპარატი ხელიდან. ანუ გრუნტი ინდონეზიას კლად დასხმული, რომ აი ეს ფორმებიც კი გადამალული ქონდა, აი ფენას განახებთ, ამ ხელა ფენა აქვს, ამდენად გამოჩნდება, აი. ანუ ეს ფენს რასაც ხედავთ, გადავსებულია, აიგი აი ეკაც წყობა კიდევაც, აი ეს ტონალობას როგორც ხედავთ, აი ეს არის გრუნტის ფენა, აი ეს რომელიც არ მაქვს მოხსნილი სულ ეს ფორმები, სულ ეს კანტები სულ დამგვალებული რა, ეს კი გადავსებული იყო, რომელიც ოვალური გემრიელი ფორმა აქვს, ანუ სულ იყო გაოქმებული რა, ამ სქელი გრუნტის გამომდინარე, რომ იყო ესე დასხმული, ხა ამ ყველაფერს ვატყავებთ, მოკლედ აი ამ დონეზე ვართ მოსული, ფაქტიურად დაგვრჩა ეს ზედაპირი, დაგვრჩა ეს რა. მოკლედ აი ესე დალში კიდე ბოლში გავალ წინ განახებთ შედეგსაც. მოკლედ დავამზადეთ მეგობრებო ბამპერი, კანტები ყველაფერი დავხვეწეთ, როგორც უნდა ყოფილიყო. იმიტომ მოვაზროთ ეს ხა გრუნტი, რომელიც ეს კანტები უყეთრად აღარ ჩანდა, ეს ყველაფერი იყო დამგვალებული. აი ეს ზედა კანტიც კი არ ჩანდა, სულ ყველაფერი იყო დამგვალებული, სულ ყველაფერი გავასუფთავეთ. მოვიყვანეთ ბამპერი იდეალურ და მდგომარეობამდე. ეხლა ამ ყველაფერს გავასუფთავებთ და გავუშვებთ თავის აღებავს. ლაკსაც ამ ყველაფერს გადავიღებთ, განახებთ როგორ მიყვება ეტაპ. ეხლა ჩვენ ვალკომმა შემოგთავაზეთ თავის დეტექტორი პისტოლეტი, აი ესეთი. ამ ყველაფერს ჩვენ ეხლა გავასუფთავებთ, დავაპარიაკებთ ამ ყველაფერს და დავიწყებთ საღებავით დასხვა. საღებავამდე რა თქმა უნდა ჯერ დავასხავთ წებოს, კიდევ ერთხელ თავს დავიძღვევთ და მე უკვე მიყვება აი ბოქსიტური გრუნტი. აი ესეთი კანტები რაც ჩანს, აი ესეთი რაღაცები რაც ჩანს, სულ ყველაფერი ერთ-ერთში დაჯდეს და მე უკვე მიყვება საღებავი და ლაკი. ლაკსაც რაც შეეხება ჩვენ მომხმარებელს საჩუქარს გავუკეთებ. ლაკი გვაქვს ორი არჩევანი გვაქვს ლაკის. არის როგორც ასევე როგორც არის 7400 და უხაესი გვაქვს ნახევარ კერამიკა. ანუ გვაქვს აი ეს ჰაშესი და გვაქვს ნახევარ კერამიკა უხაესი გავუკეთებ საჩუქრად ჩვენ მომხმარებელს. და თქმა უნდა შიგნით დავამატებთ პლასტიკ პრაიმს, რომ რბილი იყოს ცოტა ლაკი, რომ კენჭების და გან და მაგდაგვარისგან რომ თავი დაიცაოს. იმიტომ კენჭი და რაღაც როცა ხდება და ლაკი მე მაგრდება, მე უკვე იყრება და მაქსიმალურად რომ დაიცოს თავი და მაგ პრობლემას თავი აარიდოს, იმ პლასტიკ პრაიმს გავუკეთებთ 15%-ს, რომ ლაკი ცოტა რბილი დაგვრჩეს, რომ მაგ პრობლემას მაქსიმალურად აერიდოს. თავი ამ ბამპერს მაგ ნაკენჭრებისგან რო იტყვიან რა. ნუ 300 პლუს თუ როცა მაინც შევა ვერ აერიდო, ნუ მაქსიმალურად ჩვენი მაინც ვეცადოთ გავაკეთოთ. რაც გვაქვს პრაქტიკაში და მუშაობს იდეალურად. და რა თქმა უნდა სარკეები შავი იქნება, პარკინგებიც მოგვარებული გვაქვს. ესაც გავაკეთეთ, მაგრამ აი იქ მოტეხილი ქონდა შუაგული და პლასმასში უარი გითხრა კეთებაში, იმიტომ ეს უბრალოდ შედებაო. ბამპერში ეს იგივენაირო დაკაჩავსო, ისე მოტეხავსო და აზრი არა აქვს რა და დავანებეთ თავი, აღარ ვაწვალეთ, აღარ ვლესეთ, მოკლედ დავაპარიაკეთ ეკაბოცოდაც. მოკლედ ესე დანარჩენს ხო გადავიღებ ეტაპობრივად და განახებთ საბოლოო შედეგსაც ბამპერის. მეგობრებო, შევიდეთ, დავათვალიეროთ ჩვენი ბამპერი, სანამ ღუმელი გაგვიცხელდება 60 გრადუსამდე. ნახოთ შედეგი. მოკლედ ესეც ესე გაკეთდა. ფლობელს უნდა რომ შავი სარკეები ქონოდა და შავი როგორც არის გავაშავეთ. ანალოგიურად მეორე სარკე. ესე და ამერის ადგილი და ესე ჩვენი პარკინგები. გადავიდეთ ბამპერზე. ბამპერი გინახეთ ამ მდგომარეობაში იყო. გავასუფთავეთ. უხაესი ლაკი დავასხით.
Plus Prime-იც გავუკეთეთ, რომ ბილი იყოს ლაკიდან მაქსიმალურად თავი დაიცვას ნაკენჭრებისგან და არ ატყდეს ლაკი. და მოკლედ ამით დავასრულეთ, როგორც ხედავთ, იდეალურად, ფორმებიც იდეალურად გამოვიდა, კვეთრი კანტები, როგორც უნდა გქონდეს, აი ეს წვეტიანი კანტები, ეს სულ იყო დამგვალებული, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი გრუნტი ესხა. და ის ყველაფერი გავაცალეთ, გავასუფთავეთ, განვაახლეთ მაქსიმალურად. ცოტა მატერიალი გავუშვით, რომ ანუ აი ესენი არ დამგვალებული იყო რა, ზოგს გონია ბევრი გრუნტი და რო კაი გამოდის, მაგ დროს პირიქით ფორმები იკარგება, კანტები იკარგება, რაც შეიძლება მინიმალური ყველაფერი რომ გამოვიდეს იდეალური. მოკლედ აი ეს ჩემო მეგობრო დასრულდა ეს ბამპერი, ხვალე მოგვაკითხავს ფლობელი და ჩვენი გიოც მოვა აწყობს ამ ყველაფერს დავასწორავთ და გავატანთ ფლობელს თავის მანქანას. მოკლედ აი ეს ჩემო კარგებო დასრულდა F90-ის ბამპერით. მომავალ შეხვედრამდე. გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი და ლაიქეთ. რა მოკლედ აი ეს ჩემო